თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის ღვთისმეტყველების სადისერტაციო საბჭოს სხდომაზე დოგმატური ღვთისმეტყველების სადოქტორო პროგრამის დოქტორანტმა რატის ტურუამ თეოლოგიის დოქტორის აკადემიური ხარისხის მოსაპოვებლად წარადგინა დისერტაცია თემაზე წმინდა მარკოზ მონაზონის სწავლებათა ძველი ქართული თარგმანი ფილოლოგიურ-თეოლოგიური ანალიზი. Სადისერტაციო ნაშრომის დაცვა საქართველოს საპატრიარქოსთან არსებულ ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრის დარბაზში შედგა. დამსწრე საზოგადოებას სიტყვით მიმართა სადისერტაციო საბჭოს თავმჯდომარის მოადგილემ, თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორმა, თეოლოგიის, ფილოლოგიისა და პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორმა, პროფესორმა, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პროტოპრესვიტერმა გიორგი ზვიადაძემ. Სადისერტაციო საბჭოს თავმჯდომარეა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე. პროტოპრესვიტერმა გიორგი ზვიადაძემ თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში დოქტორანტურის მიმართულებისა და სადისერტაციო საბჭოს შექმნის მნიშვნელობასა და ამ კუთხით სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის უდიდეს ღვაწლზე ისაუბრა. როგორც მან აღნიშნა, უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის უდიდესი ძალისხმევისა და ავტორიტეტის გარეშე თბილისის სასულიერო აკადემიაში ვერც სადისერტაციო საბჭო და ვერც დოქტორანტურა ვერ დაფუძნდებოდა. აღსანიშნავია, რომ სადისერტაციო ნაშრომის სამეცნიერო ხელმძღვანელი იყო თეოლოგიის დოქტორი, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, გელათის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი პროფესორი ედი შერჭელიძე. რეცენზენტები გახლდათ ისტორიისა და თეოლოგიის დოქტორი, პროფესორი დეკანოზი გიორგი გუგუშვილი და თეოლოგიის დოქტორი მღვდელი ცოდნე ჩხეიძე. სადისერტაციო კომისიის მუშაობას ხელმძღვანელობდა ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი მანგლისისა და თეთრი წყაროს მიტროპოლიტი ანანია. სადისერტაციო კომისიის მდივანი გახლდათ თეოლოგიის დოქტორი, პროფესორი არქიდიაკონი დემეტრე დავითაშვილი. სადისერტაციო ნაშრომის დაცვას ესწრებოდნენ გორისა და ატენის მიტროპოლიტი ანდრია, ჭყონდიდელი მიტროპოლიტი სტეფანე, ქუთათელ-გაენათელი მიტროპოლიტი იოანე, გელათის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორი დეკანოზი ირაკლი ახალაძე. სხვა სასულიერო პირები: საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის პრეზიდენტი აკადემიკოსი როინ მეტრეველი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი აკადემიკოსი ელგუჯა ხინთიბიძე, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი, პოლიტიკურ მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ზურაბ ხონელიძე, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე რუსლან აბაშიძე, წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის პროფესორი, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი ვახტანგ გურული, სახელმწიფო ენის დეპარტამენტის თავმჯდომარე გიორგი ალიბეგაშვილი, ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ვახტანგ სართანია, თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის სადისერტაციო და სამეცნიერო საბჭოს წევრები, პროფესორ მასწავლებლები და სტუდენტები. ნაშრომის წარდგენამდე დოქტორანტმა რატის ტურუამ განსაკუთრებული მადლიერება გამოხატა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის მიმართ, რომლის უდიდესი ავტორიტეტითა და ლოცვა კურთხევით თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში დაფუძნდა სადისერტაციო საბჭო და შეიქმნა დოქტორანტურა. მან მადლობა გადაუხადა თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორს, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პროტოპრესვიტერ გიორგი ზვიადაძეს, სასწავლებელში შექმნილი მსრუნველი და ამასთანავე უაღრესად აკადემიური სასწავლო გარემოსთვის. რატის ტურუამ ამომწურავად ისაუბრა დისერტაციაში განხილული ძირითადი საკითხების შესახებ. სადისერტაციო ნაშრომის ოფიციალურმა რეცენზენტებმა დადებითად შეაფასეს რატის ტურუას ნაშრომი, გამოთქვეს საგულისხმო კვალიფიციური რჩევები და მოსაზრებები. გაიმართა სამეცნიერო დისკუსია, რომელშიც მონაწილეობდნენ სამეცნიერო საბჭოს წევრები, თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის პროფესორ-მასწავლებლები, სამეცნიერო წრეების წარმომადგენლები. ყველამ ერთხმად დაადასტურა ნაშრომის მაღალ აკადემიური დონე, მისი მნიშვნელობა როგორც საეკლესიო, ისე სამეცნიერო თვალსაზრისით. სადისერტაციო კომისიამ უმაღლესი ქულით შეაფასა რატის ტურუას საკვალიფიკაციო ნაშრომი და მას ერთხმად მიენიჭა თეოლოგიის დოქტორის აკადემიური ხარისხი. დღეს იყო ძალზე მნიშვნელოვანი დაცვა დისერტაციისა, თეოლოგიის დოქტორი გახდა ძვირფასი ჩვენი მოღვაწე რატის ტურუა. საერთოდ თეოლოგიურ სკოლასთან დაკავშირებით ეს ჩამოაყალიბა ჩვენმა პატრიარქმა, ამას ძალზე მნიშვნელობა აქვს. ასეთი ისტორიული მომენტი დღეს მე გავიხსენე, რომ როცა ჩვენ ეკლესიას მოგეხსენებათ რუსეთის იმპერიამ წაართვა ავტოკეფალია, 2000-წლოვანი უზარმაზარი დიდი ქართული ერის მონაპოვარი ავტოკეფალია, შემდგომ ჩვენი უმთავრები იღწოდნენ, რომ აღდგენილიყო ავტოკეფალია,
და მეოცე საუკუნის დასაწყისში შედგა რუსეთის სინოდის ხდომა, სადაც ჩვენ უგდოლთავრების მიიწვიეს საქმეთან დაკავშირებით და მათ შორის იყვნენ მეცნიერებიც. და რუსმა, რუსეთში სინოდის წევრებმა ასეთი ეჭვი გამოთქვეს, რომ საქართველოში შეუძლიათ თუ ქართველებსო დაუშვათ, თუ ავტოკეფალია ექნებათ, რომ თეოლოგიური მეცნიერების სიღრმეებს ჩაწვდნენო. და მაშინ წამოდგა, იქ იყო მეცნიერები, ერთ-ერთი იყო ნიკო მარი და კიდე ჯავახიშვილი და კიდე სხვებიც. ნიკო მარი და მან ბრძანა, რომ იცით, მეთრამ მაგალითად ავიღოთ, მეთრამ საქართველოში იყო დიდი, საერთოდ ისტორიის მანძილზე დიდი ისიკი თეოლოგიური სკოლები, მაგრამ მაგალითად მეთრამეტე საუკუნის მეორე ნახევარში ქართული თეოლოგიური სკოლა უფრო ღრმა იყო ანტო კათალიკოსის დროსო, ვიდრე მეთრამეტე საუკუნის რუსული თეოლოგიური სკოლაო. ეს ძალზე გაიოცეს რუსეთის სინოდის წევრებმა. ასე რომ ჩვენთან თეოლოგიის მეცნიერება ძველ საქართველოში არსებობდა, მაგრამ როცა ჩვენ ეკლესიის ავტოკეფალია გაუქმდა, ეს სკოლა მოისპო, ჩვენთან აღარ იყო ესე იგი სწავლება, ესე იგი თეოლოგიური სწავლება, სასწავლებლებიც, და ჩვენმა უწმინდესმა პატრიარქმა შეიძლება ითქვას უზარმაზარი ტიტანური შრომა გასცია, მის პატივსაცემად შეიქმნა საერთაშორისო სადისერტაციო კომისია, მასში მონაწილეობდა რამდენიმე, ასე იგი 10-მდე უცხოელი მღვდელმთავრი სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამზადდნენ ისინი პატრიარქის პატივსაცემად. ამ კომისიის მდივანი, სწავლული მდივნად მე ამერჩიეს, მე ვიყავი, თვითონ მონაწილეობდი და ჩვენ მივანიჭეთ მაშინ პირველი 10 თეოლოგიის დოქტორის ხარისხი. ამჟამად არის პირველი ნაბიჯები იდგმება და ესე იგი რაც უფრო ესე იგი მეტი ახალგაზრდა გახდება დოქტორი თეოლოგიისა, შეიძლება ითქვას, რომ ეს იქნება დიდი გამარჯობა სამომავლო ჩვენი თეოლოგიური სკოლის. ასე რომ კიდევ ერთხელ ულოცავ დღევანდელ დღეს ჩვენს ეკლესიას. დღეს ცოდნიზე იმი გახლდათ თბილისის სასულიერო აკადემიის სემინარიაში. ბატონმა რატის ტურვამ წინვალე წარმოადგინა თავისი ნაშრომი თეოლოგიური და ფილოლოგიური თვალსაზრისით და მან მიიღო მაღალი შეფასება. საინტერესო ეს ნაშრომი იმას გახლავთ, რომ მკვლევარმა გამოიყენა არაერთი წყარო, რისთვისაც მან წარმოაჩინა უზადო ცოდნა ენებისა, ბერძნული, ძველი ქართულის, ასევე ევროპული ენების. ჩვენ უსურვებს წარმატებას ბატონ რატის, რადგან დღეს მისი სახით ჩვენ ჩამოყალიბებული მკვლევარი დავინახეთ და ის მიმართულება, რაც მან აირჩია კვლევები თეოლოგიური, ფილოლოგიური თვალსაზრისით, ერთობ წაადგება საქართველოს ეკლესიას. ეს არის მაღალ მეცნიერულ დონეზე შესრულებული კვლევა. მარკოს მონაზონი ითვლება ასკეტური მიმდინარეობის, ასკეტური სწავლების ერთ-ერთ ფუძემდებლად და ამავე დროს სხვა სახისმეტყველო კუთხეების და მიმართულებაც მის შრომებში არის გამოკვეთილი, რომელიც გამოწვლილი შეისწავლა რატის ტურვა ქართულ სინამდვილეში. წმინდა მარკოზ მონაზონთან დაკავშირებით არსებობდა კვლევები, ხოლო რატი მრავალი ახალი სიტყვა თქვა ამ საკითხთან დაკავშირებით. ძალიან სასიხარულოა, რომ ის ეს ნაშრომი სიღრმისეულად წარმოაჩენს იმ პერიოდის ჯერ სახისმეტყველო საფუძვლებს, სახისმეტყველო აზროვნებას, ხოლო შემდეგ უკვე თარგმანებს. რატის ტურვამ მიმოიხილა მარკოზ მონაზონის პიროვნების შესახებ, მისი ნაშრომების შესახებ, ასევე მან შეისწავლა გამოწვლით როგორც ქართული, ასევე ბერძნულენოვანი, ასევე სხვადასხვა უცხო ენებზე არსებული შრომები ამ საკითხთან დაკავშირებით. ტრადიციად არის დამკვიდრებული თბილისის სასულიერო აკადემიაში, რომ არათუ სადისერტაციო ნაშრომი, სადიპლომო ნაშრომებიც კი აუცილებლად მოიცავს ფილოლოგიურ და თეოლოგიურ საკითხებს მთლიანად, ერთობლივად და ტერმინოლოგიურ კვლევებს. სამივე ასპექტი წარმოდგენილია ძალიან მაღალ დონეზე ბატონი რატის ნაშრომში. ეჭვიან მეპარება ეს ნაშრომი, როდესაც გამოქვეყნდება, უაღრესად დიდ დაინტერესებას გამოიწვევს პატრისტიკის, ზოგადად საეკლესიო ლიტერატურის კუთხით მკვლევართა შორის, მათ შორის ძველი ქართული ლიტერატურის მკვლევართა შორის და საეკლესიო ლიტერატურის კვლევის თვალსაზრისით. პერსპექტივანიც წარმოჩენილი ამ სადისერტაციო ნაშრომში, სამომავლოდ თვით დისერტანტმა შესანიშნავად წარმოაჩინა თუ რა იკვეთება ამ მხრივ კვლავ საკვლევი და გასაღრმავებელი. განსაკუთრებული მადლობა იმ გარემოს, სადაც რატი მოღვაწეობდა, კეთრად გამოყოფდა, არ ესე იგი მოხდება იმგვარად, რომ ოდესმე მივჩქმალო ეს მხარე თბილისის სასულიერო აკადემია, სადაც შექმნილია ყველა გარემო ყველაზე უფრო წარმატებული კვლევებისთვის, უშუალო დირექტორის, გამოჩენილი მეცნიერის,
მეცნიერ ღვთისმეტყველის პროტოპრესტერ გიორგი ზვიადაძის წინამძღვრობით, რომელმაც ეს გარემო, ეს კვლევითი მეთოდოლოგია და საერთოდ სისტემა ამხრივ ჩვენი აზრით უკვე საბოლოოდ დაამკვიდრა სასულიერო აკადემიაში და შემდგომ წლებშიც ეს კიდევ უფრო თვალსაჩინო გახდება. დღეს საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას შემატა ახალი თეოლოგიის დოქტორი. ბატონი რატი სტურუას ნაშრომი არის უაღრესად აქტუალური. ბატონმა რატიმ გამოიკვლია ფილოლოგიური და თეოლოგიური კუთხით წმინდა მარკოს მონოზონის შრომები და ამასთან ერთად გამოიჩინა განსაკუთრებული მოშურნეობა და თარგმნა კიდევაც ორი აღნიშნული ავტორის ორი შრომა ახალ ქართულად. გვინდა მიულოცოთ ბატონ რატის ეს წარმატება და უსურვოთ მომავალი სამეცნიერო წინსვლა. გამოვხატავ უდიდეს მადლიერებას საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ირამეორის მიმართ. მისი ღვაწლით არის ეს ყველაფერი. რაც განხორციელდა, წმინდა მარკოზ მონაზონი უდიდესი მოღვაწეა. მე-5 საუკუნის წმინდა მამა და მისი ნაშრომები შეუსწავლელი იყო ამ დრომდე და ასე ვთქვათ, ეს საწყისი ეტაპია, რომელიც მომავალში უნდა გაგრძელდეს და იმედი მაქვს, რომ მე უფემაც ასეთი კურთლოსვა კურთხევა გადმოგცა, რომ თუ შეძლებთ ამ ხრივ აუცილებლად გავავლებთ კვლევას და შევისწავლით ბოლომდე იმ ბერძნულ ტექსტებს, რაც შეუსწავლელია თანამედროვე სამყაროში და კვლავ მინდა დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, ასევე პროტოპრესვიტერ გიორგი ზვიადაძეს, რომელიც ძალისხმევთად განხორციელდა დღევანდელი შეხვედრა და ასევე ჩემს ხემძღვანელს, ბატონ პროფესორ ედიშერ ჭერიძეს, რომელმაც უდიდესი ღვაწლი გაწია ჩემი როგორც მეცნიერის ჩამოყალიბებაში. დიდი აღმავლობა მეცნიერული საქმიანობისა, რაც სასულიერო აკადემიაში და სემინარიაში ხდება, არის დამსახურება იმ ჩვენი დიდი უწმინდესი და უნეტარესის, დიდი პატრიარქის ილია მეორესი, რომელმაც შექმნა ეს აკადემია, რომელმაც ასე ვთქვათ, ესე იგი ჩვენი ფილოლოგიური პირველ რიგში და დიდი ქართველოლოგიური მეცნიერება ამაღლა და დღეს უნდა ვთქვათ, რომ აი ასე უნდა გამოთქვა, რომ მამა გიორგის ძალიან დიდი დამსახურება, რომ ეს აკადემია აგრძელებს იმ დიდ ქართველოლოგიურ საქმიანობას, რასაც საფუძველი ჩაუყარეს ჩვენმა დიდმა მეცნიერებმა. ჩვენი ისტორიული წარსული, ჩვენი წინაპრების მიერ ნათარგმნი არაერთი ბიზანტიური პირველ რიგში კვლევა, ნაშრომი პატრისტიკული იქნებათ. ეს არის უნიკალური მოვლენა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ არქაულ, ძალიან ბევრ ძველ შრეებს წარმოაჩენს. ამიტომ ქართულ თეოლოგიას, ქართულ ფილოლოგიას, ქართულ ისტორიოგრაფიას, სოფლიო თეოლოგიისათვის აქვს უდიდესი მნიშვნელობა. ჩვენს პატრიარქს ძალიან დიდი მოწიწებით მივაგებ პატივს, იმიტომ რომ მან შეძლო ზუსტად აი ამ მიმართულებით წაეყვანა ქართული არამხოლოდ თეოლოგიური ან ფილოლოგიური ან ისტორიოგრაფიული აზროვნება, არამედ სულიერებაც, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი წინაპრების ძალა, რომლითაც ვემსახურებით სულიერებას და ჩვენ სამშობლოს. მე მინდა თამამად თქვა, მე საკმაოდ ახლოს ვიყავი ყოველთვის საპატრიარქოსთან და უყურებდი განათლების საკითხებს და სხვას სულიერების აღმავლობას და სასულიერო აკადემია არის განსაკუთრებული ფენომენი ამ თვალსა, განსაკუთრებული რგოლია თავისი მენეჯმენტით, თავისი ხელმძღვანელობით, თავისი ძალიან დიდი სიღრმისეული პროცესები მიდის და რწმენასთან არის დაკავშირებული და მუხარულია, რომ მე უერთდები იმ ემოციებს, რომელიც აქ იყო. ეს მეოთხე დაცვა არის, თუ არა ვწოდები, ოთხივე დაცვა იყო ძალიან მაღალ დონეზე. ნამდვილი სამეცნიერო გამოკვლევა, დიდი მეცნიერული ღირებულების მქონე, ყველა დაცვები ასეთი იყო და რატი სტურუაც დაცვაც აგრძელებს ამ ტრადიციას. წარმოდგენილი ნაშრომი არის სამაგიდო წიგნი ყველა იმისათვის, ვინც ღვთისმეტყველება საქართველოს ეკლესიის ისტორიას და საერთო თეოლოგიის საკითხებით არის დაინტერესებული. მინდა მადლობა გადაუხადო, რა თქმა უნდა, თბილისის სულიერო აკადემიას, რომ ეს ოდენ ყურადღებას
აჩენს მსგავს ნაშრომებისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ ის ფუნქცია და დატვირთვა, რომელიც უნდა ქონდეს და რომლის აღორძინება ხდება ამ დღეებში, მოიტანს შედეგს და ჩვენ აი ამ ერთიანი ძალის ხმევით, ჩვენი პატრიარქის წინამძღვრობით აუცილებლად მივახცევთ იმას, რომ წარმატებით განვახორციელებთ სამშვიდობო პოლიტიკას და გავაერთიანებთ ჩვენ საზოგადოებას. ბელგიის ქალაქ ანტვერპენში მოქმედმა ქართულმა ლიტერატურულმა თეატრმა ჩვენ დავბრუნდებით ორი სპექტაკლის პრემიერა გამართა. პირველ განყოფილებაში ემიგრანტმა მოზარდებმა მაყურებელს მიუზიკლი „რწყილი და ჭიანჭველა“ წარუდგინეს. პიესის და მუსიკის ავტორი, ემიგრანტი კომპოზიტორი, თურქეთში მცხოვრები ნელი აფციაურია. მეორე ნაწილი უფროს თაობას დაეთმო. მოყვარულმა მსახიობებმა მაყურებელს კონსტანტინე გამსახურდიას დიდოსტატის მარჯვენას მიხედვით დადგმული სპექტაკლი უჩვენეს. ღონისძიებაში ბელგიაში, საფრანგეთსა და ირლანდიაში მცხოვრები ემიგრანტები მონაწილეობდნენ. ორივე სპექტაკლის რეჟისორი, თეატრის დამფუძნებელი მანანა ხორბალაძეა. საპრემიერო ჩვენებები ბელგიისა და ჰოლანდიის ეპარქიის დაფუძნების 10 წლის საიუბილეო თარიღს მიეძღვნა. ისეთი სიხარული მოაქვს ამ ბავშვებს, რომ გამოდიან სცენაზე, თითქოს ფიქრობ, რომ ამაზე უფრო უკეთესი, ამაზე უფრო მნიშვნელოვანი, ამაზე უფრო საჭირო რა შეიძლება გაკეთდეს, რომ სადაც შენი შვილები ქართულ სიტყვას, ქართულ მეტყველებას, აზრს, ფიქრს ქართულს ეჩვევიან, საქართველოს ისტორიას ეცნობიან, ქართულ ხელოვნებას ეუფლებიან. ასე რომ ეს ლიტერატურული თეატრი, რომელსაც ქალბატონი მანანა ხელმძღვანელობს, არის რაღაც მართლა უნიკალური მოვლენა ჩვენ სინამდვილეში. ორივე პრემიერა მიეძღვნა ბელგიისა და ჰოლანდიის ეპარქიის 10 წლის თავს. ძალიან ბედნიერი ვარ დღეს ამდენი ხალხი რომ გავაბედნიერეთ. ჩემი ქართველები, ისევ კიდე ერთხელ შევკრიბეთ ყველა სიყვარულით და სიხარულით ავავსეთ. თავი ვაგზნობინებ ცოტა ხნით სამშობლოში, გამოგზაურეთ საქართველოს ისტორიაში. ბედნიერი ვარ იმით, რომ აი ყველგან სადაც კი არსებობს ქართული ერი, სადაც კი არიან ქართველები, ყველგან ასეთი სიძლიერეა.